მოგესალმებით, მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. გადაცემა მიმყავს მე გოგი გვახარიას, ტატო ჯინჯიხაძეა დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. და სიამონებით წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, ჩემს კოლეგას გოჩა მირცხოლავას, ჟურნალისტს. დღეს საუბრობთ თემაზე, რომელსაც შეიძლება უწოდოთ დელიკატური თემა. კი ბატონო, რადგანაც ქართული მედია მაინც უნდა ითქვას, რომ ერიდება ამ თემაზე საუბარს, საუბრობთ პროცესებზე, რომელსაც ადგილი აქვს საპატრიარქოში. ბევრი რამ შეიცვალა ბოლო ხანებში, ახლა უკვე ილია მეორემ საქართველოს პატრიარქმა თავის მოსაყდრედ დაასახელა მეუფე შიო. მედიაში საუბრობდნენ ამ თემაზე, საუბრობდნენ იმაზე, თუ ვინ არის მეუფე შიო, საუბრობდნენ იმაზეც, რომ ეს ადამიანი რუსული პოლიტიკის ერთ-ერთი გამტარებელი არის ქართულ ეკლესიაში. თუმცა არის განსხვავებული მოსაზრებებიც და ბატონი გოჩა არის ადამიანი, რომელიც იშვიათი ალბათ დღეს ქართულ მედიაში, ჟურნალისტი, რომელიც დაინტერესებულია ამ თემით და იკვლევს ამ თემას, პროცესებს საპატრიარქოში და დღეს მადლობა მას, რომ გვესტუმრა სტუდიაში. დღეს სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ციანიდის საქმე მე დაიწყო დისკუსია, ყოველ შემთხვევაში ღია საუბარი იმ პროცესებზე, რომელსაც ადგილი აქვს საპატრიარქოში, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ, რომ სადღაც 10 წლის წინ ეს წარმოუდგენელი იყო, რომ აი ესე ესაუბრათ ღიად მედიაში ამ თემაზე. მეთანხმებით თუ არა? მეთანხმებით, მოგესალმებით, მიმესალმებით მსმენელს. უდეს მადლობა რადიო თავისუფლებას და პირადად თქვენ ისათვის, რომ ამ თემით ინტერესდებით. მიმაჩნია, რომ საქართველოს ეკლესიაში მიმდინარე პროცესები მნიშვნელოვნად განაპირობებს მთლიანობაში ქვეყანაში მიმდინარე პროცესებსაც და პირიქით. სწორად შენიშნეთ, რომ ციანიდის საქმე არის ის საქმე, რომელმაც ზედაპირზე ამოიტანა ის შლამი, რომელიც წლების განმავლობაში გროვდებოდა საქართველოს ეკლესიაში. მინდა გითხრათ, მთელი ამ ხნის განმავლობაში განვითარებული პროცესებიდან გამომდინარე, რაც ქართულმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ ავტოკეფალია მოიპოვა, რა თქმა უნდა, ჩვენ ხედავთ უდეს აღმშენებლობას, თქვა და ასე შემდეგ, მაგრამ პარალელურ რეჟიმში შეგვიძლია ერთი ესეთი ცნობილი ხუმრობაც მოვიშველიოთ ვითარების დრამატიზებისათვის, ნამდვილად, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ იცით რა, მე წავე კითხე ბიბლია, წავედი ეკლესიაში, მაგრამ წიგნში ყველაფერი უკეთესად წერია. ანუ საუბრობ იმას, რომ აი ამ ტაძრების მიღმა აბსოლუტურად ეკლესიის ფუნქცია, ეკლესიის ვთქვათ დანიშნულება, როგორადაც შეიძლება წარმოვიდგინოთ ჩვენ ის, ეს დარჩა ამოუხსნელ ამოცანად ქართული მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. რატომ? იმიტომ რომ რუსული ეკლესიის გავლენა და რუსული პოლიტიკის პირდაპირ ასე ვთქვათ გავლენა კვლავ ძლიერია, თუ უბრალოდ დაცილდა, შეიძლება ასე ვთქვათ. სიმართლე გითხრათ, აქ მნიშვნელოვანი არის ორი მომენტი. ჩვენ და საუბედუროთ, როდესაც დღეს გვიხდება საუბარი იმაზე, რომ საქართველოში არის რუსული ეკლესიის გავლენა, ეს არის ყველაფერთან ერთად დიდი სირცხვილი. იმიტომ რომ თუნდაც არ წავიდეთ საუკუნეების მიღმა, როდესაც რუსულმა ეკლესიამ და რუსეთის იმპერიამ საქართველოს ავტოკეფალური ეკლესიის ავტოკეფალია მოშალა, დაანგრია უამრავი ეკლესიები და თქვენ წარმოიდგინეთ, ხელფასი დაუნიშნა ცალკეულ მღვდელმთავრებს და მღვდლეებს, როგორ რამდენად შეაცირა ეპარქია და ეს ყველაფერი სტატისტიკა საზოგადოებისთვის ცნობილი არის კარგად, მაგრამ აქ მოხდა უარესი რამ. როდესაც გასაბჭოების შემდეგ და ამ პერიოდის ისტორია ჩვენ და ეკლესიის წინამძღვრებს, ვთქვათ საჭეთმყოფელსაც, ეპისკოპოსებსაც და ეკლესიის მსახურებსაც ყველაფერი პინაზე ედოთ ამ შემთხვევაში და ყველაფერი თვალნათელი და ხილული იყო, ამის მიუხედავად ისინი მაინც დარჩნენ რუსული ეკლესიის გავლენაში. პირიქით, ის როლი კი არ ითამაშა ეკლესიამ, რომ დამოუკიდებლობის მოპოვების პარალელურად ჩვენ დავშორებოდით მეტნაკლებად რუსულ გავლენებს და ვთქვათ დაბრუნებულიყო თავის წიაღში ეკლესია, როგორც ამ შემთხვევაში ერის კულტურული იდენტობის გამსაზღვრელიც კი, და ნუ დაგვავიწყდება, რომ დაახლოებით მე-15-დან მე-18 საუკუნემდე სწორედ ქართული
მართლმადიდებელი ეკლესია ინარჩუნებდა სახელმწიფოებრიობის იდეას და იდენტობასაც. ამიტომ მე ნაკლებად ვარ იმ ადამიანების რიცხვში, რომელიც ამბობს, ვთქვათ, სუფთა დოგმატურ საკითხებში შეიძლება შეედავოს ეკლესიას, მაგრამ პოლიტიკურ საკითხებში ნამდვილად შევედავები, როგორ უნდა წასულიყვნენ. ქართული ეკლესიის და ზოგადად ქართული სახელმწიფოს ბედი ჯერ კიდევ მერვე საუკუნეში განისაზღვრა გრიგოლ ხანძთელის მიერ. დავაკვირდეთ პროცესს, რომ მეათე საუკუნეში გიორგი მერჩულე, რომელიც აღწერს, ვთქვათ, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას, მოღვაწეობას, ამბობს, რომ საქართველო არის ის ქვეყანა, ქართლი არის ის ქვეყანა, სადაც საუბრობენ ქართულად და აღსარებლობას ქართულად, ვთქვათ, შეიწირების და ამავე დროს საუბარია იმაზე, რომ ბერძნულად ითქმის კირილოსან. ესე იგი, ჩვენ უფალო შეგვიწყალენ. აი ეს მომენტი არის უმნიშვნელოვანესი. რატო იყო ესე, რატო განსაზღვრეს ჩვენმა წინაპრებმა ეს მომენტი? ჩვენ იმ თავითვე მოგვაქციეს ჩვენს გეოპოლიტიკურ, ვთქვათ, მისწრაფებებში, გვითხრეს, რომ რა არის სწორი, სად არის საქართველოს ადგილი მსოფლიო ცივილიზაციაში, საით უნდა წავიდეთ. ამის პარალელურად, როდესაც ჩვენ რუსეთისგან, რუსული ეკლესიისგან გვაქვს უდიდესი, ვთქვათ, ტრაგიზმით ახსავსე ისტორიები, ჩვენ ისე ვამბობთ, რომ ერთმორწმუნე რუსეთი, აი მაგალითისთვის სხალთის ეპისკოპოსი ეყოფა დღევანდელ ქართულ მართლმადიდებელ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას ყველაზე დიდ ლაქად და უნდა გავიწყდებათ ის პროცესიც, რომ სხალთის ეპისკოპოსი ამავე დროს არის ერთ-ერთი უმაღლესი სასწავლებლის რექტორიც. რას ამბობს? ეს არის ადამიანი, რომელიც პირდაპირ წეულის თავის კოლეგებს, რომლებიც დასავლეთზე კარგ საუბრობენ, ეს ჯგუფი კიდე ცალკე გამოსაყოფია, ვთქვათ, და ამავე დროს ადამიანი, რომელიც ღიად ქადაგებს იმას, რომ რუსეთი არის კარგი, რუსეთი არის ერთმოწმუნე, რუსეთი არის. შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ორი დიდი ჯგუფი, ერთი პროდასავლური და მეორე პრორუსული. თუ კიდევ არის რაღაც ჯგუფი? იცით რა, მე მოვერიდები პროდასავლურ ლაბირინთია, მე მგონია. მე მოვერიდები პროდასავლურ ჯგუფზე საუბარს. მე მიმაჩნია, რომ პროდასავლური ჯგუფის ფრალებში აღმოცენება ეს არის ჩემ ბატონო პატრიარქისთვის, პატრიარქის ტახტისთვის ბრძოლის ერთ-ერთი მექანიზმი და მეთოდი, იმიტომ რომ არავითარი პროდასავლური ფრთა საქართველოს საპატრიარქოში არ არსებობს. ანუ ეს იყო ცარიელი ნიშა, შეიძლება ასე ითქვას, და სწორედ იმიტომ რომ ტახტისთვის ბრძოლა, ხო, გადაწყვეტეს, რომ ეს ნიშა შეეცადნენ, რომ გარკვეულწილად მრევლს დაანახონ, აი ჩვენ პროგრესული ადამიანები ვართ, მაგრამ ეს არის დიდი საშიშროება, აი ამ იმართულებით საუბარი. რატო იყო სავალდებულო მაინც და მაინც მეუფე იაკობის თვის კაპიტოლიუმის წინ გავლა იქ და ან თეთრ სახლთან და ამის შემდეგ თქმა იმისი, რომ ამერიკა არ არის თურმე გარყვნილი. რატო იყო სავალდებულო ჩვენი მდგომთავრების ნატოში ვიზიტი იმის ასაღიარებლად აუცილებელი, რომ თურმე ნატო ჩვენი პარტნიორია? ეს ყველაფერი ხო ჩვენ 21 საუკუნეში ვცხოვრობთ ინფორმაციისადმი. ეს არის აბსოლუტური ფარისევლობა. ეს ადამიანები ქართულ ეკლესიაში მომავალ რეფორმებზე კი არ საუბრობენ. არამედ საუბრობენ გარკვეულ რაღაც შიდა დაპირისპირებებზე, საუბრობენ თითქოს ეკლესიაში ცუდი რაღაცები ხდება, მაგრამ კი არ გვეუბნებიან, როგორ უნდა განვითარდეს ეკლესია. მოდით ესე შევხედოთ, მე ხშირად ვამბობ ერთ რაღაცას, რომ ჩვენ აბსოლუტურად გაუაზრებლად ტრადიციაზე დაყრდნობით, ვთქვათ, ვავსებთ ქართული ეკლესიის რიგებს, როდესაც ვნათლავთ ჩვენ შვილებს ან მოგვნათლეს ჩვენ და ასე შემდეგ. დროთა განმავლობაში, როდესაც ადამიანები იზრდებიან და მათ უჩდებათ გარკვეული კითხვები, ეკლესიას ამ კითხვებზე პასუხი არ აქვს. დავაკვირდეთ ეკლესიამ წლების განმავლობაში როგორი სახე შეიძინა? მხოლოდ და მხოლოდ დამსჯელის, მხოლოდ და მხოლოდ იმისი, რომ შენი არ შეიძლება, ეს არ შეიძლება, ეს არ შეიძლება, სასუფეველში ვერ მოხვდები და ასე შემდეგ, ამას ყოფითენაზე თუ ვიტყვი. პარალელურად ჩვენ გვაქვს ესეთი უნიშნელოვანესი მომენტი. ჩვენ ხო არ მივეკუთვნებით ამ შემთხვევაში, ხო, საზოგადოება გაიზარდა, უკვე განათლებული არის, კრიტიკულიც არის. საზოგადოება მიიცის, რომ ღმერთი არ არის
მოხუცი ბაბუა კეთილი რომელიც ღრუბლებს მიღმა ზის სადღაც და მაინც და მაინც ჩვენ სანთელ შეიწირავს იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ახლა რომ თუ სოციალურად მაგალითად ჩვენ არ გვიჭირს რაღაც შედარებით არიან ადამიანები რომლებსაც უჭირთ და აი ასე შეწირვით არ ხდება რაღაც რომ მხოლოდ სანთელია ანთოს მხოლოდ დილოცოს ვიღაცამ ხო აქიდან გამომდინარე ღმერთი უნდა დავიდეს იდეამდე ხო რაღაცა შინაგან გაცდამდე შინაგან ემოციამდე გვთავაზობს ამას დღეს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია ჩვენ საუბრობთ რომ მომავალში მეოთხე განზომილებაზეა უკვე საუბარი და ამ ადამიანებმა იციან ჯერ მესამე განზომილების მომენტები ეს ერთი პრეტენზია ალბათ მრევლის შეიძლება ასე ითქვას ხო მაგრამ არის მნიშვნელოვანი პრეტენზია ძალიან მნიშვნელოვანი მესმის მაგრამ არის კიდევ მეორე პრეტენზია როდესაც ლაპარაკობთ ინსტიტუტზე რომელიც არ არის გამჭვირვალე და არ აძლევს საშუალებას იგივე ჟურნალისტებს თუნდაც დამოუკიდებელი გამოძიება აწარმოონ მაგალითად სადმიდის ფული როგორ ნაწილდება ფული და ასე შემდეგ ამის საშუალება არ აქვს ქართულ მედიას თურმე არ გვაქვს ამისი უფლება, თურმე არ გვაქვს ამისი უფლება, თურმე ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე. მე მინდა ვისარგებლო ჩვენი ეთერით და ქართულ საზოგადოებას ვუთხრა ესეთი რამ, რომ თითეული თქვენთაგანი არის სასულიერო ერარქი. ჩვენ სასულიერო ერარქები ვართ, ჩვენ მონათულები ვართ ქრისტიანად. ჩვენი ნებითუნების გარეშე ამას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ეკლესიის წევრები ვართ. ეკლესიის წევრები ვართ, შესაბამისად. რა თქმა უნდა, ზოგი მრევლია სიტყვაზე, ზოგი შეიძლება ესე ინტენსიურ ეკლესიურ ცხოვრებას არ ეწევა, მაგრამ ჩვენ ვართ სასულიერო ერარქები. შესაბამისად ჩვენ უფლება გვაქვს აბსოლუტურად იმისი, რომ ჩვენს ზემდგომ სასულიერო ერარქებს ვუთხრათ, მიუთითოთ, ავუხსნათ იმ ტკივილისა და მოთხოვნილებების შესახებ, რომელიც ჩვენ გვაქვს. რა თქმა უნდა, მე პარალელურად როდესაც გადასახადის გადამხდელი ვარ, მე მაინტერესებს სად მიდის ეს ფული, რომელსაც ვთქვათ, მე ვიხდი ბიუჯეტში და ეს თანხა არ არის მთავარი, ისა ბატონ გოგი, მინდა გითხრათ, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ თქვენ ციანიდის საქმე ახსენეთ და განიავა ესე იგი უზარმაზარი ქონება დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ 22000 ჰექტარი მიწა ქონდა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და ამჟამად განკარგავს 7-დან 9000-მდე რო არ შემეშალოს. სად წავიდა ეს მიწა, როგორ ფიქრობთ? არ ვიცი. ქუდამთავრებმა და სხვადასხვა ღვთისმსახურებმა თავის დროზე მიმართეს სხვადასხვა ადგილობრივ თვითმართველობის ორგანოებს, ეკონომიკის სამინისტროს უთხრეს, რომ ვერულიან ამ მიწებს და გთხოვთ დაიბრუნოთ უკან. დაუბრუნეს თვითმართველობებს ეს მიწები და პარალელურ რეჟიმში მათთან ასოცირებულ ბიზნესმენებს ან თვითონ მათ საახლობლოს გადასცა მერე თვითმართველობამ ეს მიწა. რეალურად რა უფლება ქონდა ეკლესიას სახელმწიფოს მიერ მისთვის დაბრუნებული მიწა განეკარგა ასე რომელიმე ერთი მღვდელმსახურის ან მღვდელმთავრის გადაწყვეტილების საფუძველზე რატო დღეს მთავრდება თუ თვითონ ვერ უვლიდნენ მას ამ მიწას დღეს ხوار მთავრდებოდა ეკლესიის ცხოვრება ხვალ მოვიდოდა ვიღაც ზეგ მოვიდოდა ვიღაც ვინც მიიღებდა გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით როგორ განეკარგათ ეს მიწები ასე არის უამრავი მათ გადაეცათ უამრავი ქარხნები ღვინის ქარხნები თქვა სხვადასხვა მაშინდელი საბჭოთა მეურნეობები და ასე შემდეგ ყველაფერი განიავებულია. განიავებულია სახელმწიფოს და ეკლესიისთვის, თორე კერძო პირებისთვის ეს ყველაფერი დარჩენილია. აი, და ვიცით ეს კერძო პირები? აი ამ ხო ამ ადამიან ხო არაფერ ძალ შეიძლება პარლამენტარიცა და ბიზნესმენები ახსენეთ ხო ბატონ გოგი ძალიან მარტივი არის ჩვენ თუ მოვძებნით თქვათ ეკლესია მოგვცემს გამჭვირვალე და აი ამ იმას რა ქვია რომელი მიწები ქონდათ მათ ჩვენ შეგვიძლია მოვიღოთ ეს ყველაფერი რომელი მიწები ქონდათ რომელს არ განკარგავენ დღეს და ვინ გარკარგავს დღეს ამ მიწებს აი ამ პატარა ფორმულით თუ წავალთ ჩვენ ყველაფერს ძალიან მარტივად მივხვდებით სწორედ ეს არ უნდა თქვათ ეკლესიაში მყოფ უამრავ ადამიანს გამოვიდეს სააშკარაოს. კი. სხვა შეშ ინდიგოსში დაიბეჭდა ტექსტი დამოუკიდებელი შეიძლება ასე თქოს გამოძიების, მაგრამ საშინელი რეაქცია ჰქონდა. რეაქცია ხო როგორც წესი ემოციურია, უარყოფითი, ანუ არგუმენტები არ აქვთ, შეიძლება მართლა ეშლება ჟურნალისტებს რაღაცები, მაგრამ არ გეუბნებიან რა ეშლება. იცით რა არის? ჩვენ ეკლესიას არც თქვენ, არც მე არ მახსოვს თქვა ვადევნებ, ხო? მედიას თვალ, სოციალურ მედიასაც ჩვენ ეკლესიასთან არ ვდავობთ. არ ვდავობთ უპირველესად დოგმატურ საკითხებს. ხო. ჩვენ ეკლესიასთან ვსვამთ, ეკლესიის მიმართ ვსვამთ კითხვებს.
ან გამოვხატავთ ჩვენს ტკივილს იმასთან დაკავშირებით, როგორ მიგვაჩნია რომ რაღაც იყოს უკეთეს და თუ ისინი ამას არ ამოკითხებზე არ გპასუხობენ და კიდე უფრო ღრმად მიდიან. აი თუნდაც თუ გახსოვთ თქვენ ესეთი მომენტი, როდესაც ბატონი ნიკა გვარამია ჩაერთო აი საქმეში, ამას მოყვა სასწრაფოდ, მე ესე დავარქვი ტროიკის სამი არქიმანდრიტ, ის სამი ქორეპისკოპოსის წერილი საპატრიარქოს სახელით გავრცელებული, სადაც ეს იყო სუფთა დაიგმა დაგმეს. სუფთა, ესე იგი, ითქვა რომ ეკლესიას ყავს მტრები ებრძვიან, ესე იგი ხალხის მტრების რაღაც, ესე კაგებეს რაღაცა რუსეთიდან მოსული ჰედლაინების განმეორება და რაღაცა. ეკლესიამ განა ეკლესიამ არ უნდა, ეკლესიას ყავს ერთი მტერი, თუ ესე დოგმატურ მომენტებში წავალთ, ეს არის ბოროტი, სატანა, დანარჩენს ყველაფერს თავი უნდა დაანებოს და იქ ეძებოს. მე ვამბობ ამას ღიად და დამიწერია კიდეც, რომ ეკლესიას დღეს მხოლოდ მხოლოდ ერთი მტერი ყავს, გაუნათლებლობა და სიხარბე ეკლესიის წიაღში. დიახ. და ბოლოს მინდა კითხოთ, ისევ დავიწყეთ გადაცემა სწორედ მეუფეშიოთი, რომელიც მოსაყდრეთ დასახელდა. ამ ადამიანის გარშემო განსხვავებული მოსაზრებები მოვისმინე. მე ყველაზე მეტად გავრცელებული არის ის, რომ ის არის რუსეთის პოლიტიკის გამტარებელი საპატრიარქოში. არის თუ არა ეს ასე და რა არგუმენტები გაქვთ? ახლა ის, რომ რუსეთში მოღვაწეობდა და განათლება მიიღო, ეს რა თქმა უნდა არნიშნავს არაფერს. რა თქმა უნდა არნიშნავს, უბრალოდ თქვენ მას შემდეგ რაცის მოსაყდრე გახდა, მან რამოდენიმე მომენტი, რამოდენიმე ხადაგებიდანაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, საით მიდის, ვთქვათ, როგორია მისი სამხედველობა. აბსოლუტურად დუგინი ვასაძის ნარატივები წარმოგვიდგინა, ნიჩშეს შეებრძოლენ, აი ფსიქოლოგების შეხვედრაზე ყველაფერზე ილაპარაკეს, ლამის მასკის პროგრამების დაგმეს და ამ დროს ერთი სიტყვა სიყვარულზე არ უთქვამთ ამ ადამიანებს და პლუს თქვენ ვერ მოძებნით მეუფეშიოს ვერც ერთ ხადაგებას. მის დესერტაციაში ვერ ამოიკი, რომელიც ალექსი ბერისადმი და თეკლას დედათა მონასტრისადმი არის მიძღვნილი. თქვენ ვერ იპოვით ერთ სიტყვას, სადღაც დაგმობილია რუსეთის იმპერიალისტური პოლიტიკა საქართველოს წინააღმდეგ იმ პერიოდის და ალექსი ბერი ეს ადამიანი, რომელმაც უდიდესი საქმე გააკეთა თავის დროზე და რუსეთის ეგზარხოს ქუჩაში დახვდა, ესე გადაუდგა გზაზე და წერილი გადასცადა, თქვენ არ გაქვთ იმის უფლება, რომ ჩვენ ქართულად ლოცვა აგვიგრძალოთ ეკლესიებში და აი ამის დასაცავად რო იბრძოთ? აი ეს ფაქტიც კი არ არის აღწერილი. ადამიანი ყველანაირად ერიდება აქ. ამ შემთხვევაში გამომარჯოს პუტინს და გამომარჯოს დაახლოებით როდის არის ეს დისერტაცია ეს დისერტაცია მან დაიცვა დაახლოებით 4 წლის წინ. როგორ დაიცვა, ამაზე კიდე ცალკე საკითხია, ცალკე მომენტი არის იქ გასამახვილებელი. მან ძალიან კარგად იცის, რომ მე კარგად ვიცი, საიდან მოვიდა მისი ეს დისერტაცია და აქედან გამომდინარე და რა ძალაუფლება აქვს ახლა? იცით რა, ამ წუთის მდგომარეობით მოსაყდრე არის აბსოლუტურად უკანონო, იმიტომ რომ პატრიარქის მიერ ამ ნაბიჯის გადადგმის შემდეგ თვითონ მართვაგამგეობის დებულებაში საპატრიარქოსი წერია, რა შემთხვევაში, გარდაცვალების შემთხვევა არის, ქმედუნარობის შემთხვევა არის და ასე შემდეგ, როდესაც ვთქვათ მესაყდრე ინიშნება, ჩვენ ხედავთ, რომ პატრიარქი ქმედუნარიანია, ის ზოგიერთ მხდომთავარზე კი არა, ზოგიერთ პოლიტიკოსებზე და ვთქვათ ქვეყნის მართველებზე უკეთესად საუბრობს იმ მიმართულებით და ირჯება რა მიმართულებით, უფრო ადეკვატურია და ამ პირობებში მოსაყდრე იურიდიულადაც არასწორად არის დანიშნული. ამას თავი დავანებოთ და თავიანთი გამგეობის დებულებიდან გამომდინარეც არასწორად არის, თქვა, მართვა გამგეობის დებულებიდან გამომდინარე. თან ამ ხნის განმავლობაში არ მოწეულა სინოდის ხდომა, რომელში სადაც უნდა გაირკვეს თუნდაც მოსაყდრის უფლებამოსილებები. იქ თქვა, მართვა გამგეობის დებულებებში ზუსტად არის გაწერილი რა ევალება მას, როდემდე ევალება და ასე შემდეგ, ასე უსასრულოდ. ჩვენ გვყავდა იგივე გრიგოლ ხანძთელი ვახსენი, 102 წელი იცხოვრა. ამიტომ პატრიარქის ხანდაზმულობა ჩვენ არაფერს არ გვეუბნება, თუ ის მხნედ და ჯამრთელად არის. შესაბამისად ჩვენ მოსაყდრის ყოლა აქ გარკვეულწილად, მე ახლა მიჩენს იმ მომენტს, რომ რუსეთს თავისი ყუგრი ყავს აქ დანიშნული. იცით პროცესები, რომელიც ამ შიოს დანიშნას, დანიშნას მომბობ წინ უცხო და ეს იყო ალფა
ხეევის ჩამოსვლა, აქ რაღაც აფხაზეთის საკითხის პროვოცირება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ეს რუსეთის ყურია, გარკვეულწილად პატრიარქმა სწორი ნაბიჯი გადადგა ის იმ პერიოდში, აღმოჩნდა მართლაც გამოუღალ მდგომარეობაში. შესაბამისად მან ღმერთს ღმერთის მიაგო და თვითონ ძიჟჯერ პატრიარქის ტახტზე, კეისარს მიაგო კეისრის, როდესაც დანიშნა მოსაყდრე, იმად რა ქვია, მაგრამ ამით ჩვენ გაგვაბრტყილა პატრიარქმაც. ჩვენ სასულიერო ერარქები ვახსენე, გაგვაბრტყილა და გვითხრა, რომ აქ რაღაც პრობლემა არის და გადაწყვეტილება სამომავლოდ ის 46 ეპისკოპოსი კი არ მიიღებს, რომელიც სინოდის წევრია. გადაწყვეტილებას ჩვენ მივიღებთ ქართველი ერი, ქრისტიანები, იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დამთავრდეს რუსული გავლენა, რუსული გავლენის მქონე და ინტერესების გამტარებელი პატრიარქის თქვათ ყოფნა და ჩვენ ამავე დროს უნდა შევწყვიტოთ საერთოდ პროდასავლურ იმაზე, რა ქვია, საუბარი ფრთაზე, იმიტომ რომ საქართველოს ვახსენე კიდეც პროდასავლური ორიენტაცია ჯერ კიდევ მერვე მეათე საუკუნეებში განისაზღვრა, შესაბამისად ჩვენ გვინდა რეფორმატორი ადამიანები ეკლესიის სათავეში, რომელთა ძირითადი მამოძრავებელი ძალა იქნება თავისუფლებისთვის ბრძოლა, სამართლიანობისთვის ბრძოლა და სიყვარულის დამკვიდრება მრევლში, იმიტომ რომ ეს სამი, ვთქვათ, ეს სამი მოცემულობის ერთიანობა არის მთლიანობაში ღმერთია ჩემი წარმოსახვით და თუ უფრო ღრმად ვიმჟელებთ, შეგვიძლია ამაზედაც ვიდაოთ, მაგრამ ამას იქით ვეღარ გავწდებით, ყველაფერი ამის შემადგენელი ნაწილია. დღეს ჩვენ გვაქვს ეკლესია, სადაც სიყვარული არ არის. აი, მას შემდეგ რაც წერე ამ სიყვარულზე პატრიარქმა ეპისტოლეშიც თქვა და მადლობა ამისთვის, სახელმწიფოში გვაქვს ეკლესიის სახით და იქაც წერდი, რომ არ შეიძლება და უნდა იყოს პარტნიორი და თქვა პატრიარქმა, რომ უნდა ვიყოთ პარტნიორები. ესე იგი პროგრესულია მეტნაკლებად სხვებთან მიმართებაში, ამას ვამბობ. და სამართლიანობა ქვეყანაში არ არის, თავისუფლება ჩვენ არ აგვაქვს, იმიტომ რომ ბევრს ეშლება, ვთქვათ, დამოუკიდებელი სახელმწიფო შესაძლებელია თავისუფალი არ იყოს. ესე იგი, თუ თავისუფლება არ აგვაქვს, თუ სამართლიანობა ქვეყანაში არ აგვაქვს, თუ სიყვარული არ აგვაქვს, მაშინ ღმერთი არ გქონია ქვეყანაში, იმის გარდა რომ ყავს ეს ძალმომრებით ახსავსე რაღაცა ხელისუფლება, აბსოლუტურად გაუნათლებელი, აბსოლუტურად არამოტივირებული, ეკლესიაში სიხარბისა და იმის საკუთარ ანუ ინსტიტუტები ჩამოშლილია აბსოლუტურად. და ამ დროს ზუსტად ეკლესიას მართლა შეუძლია ითამაშოს ერის გამაერთიანებელის როლი ამ დაკუცმაცებულ პოლიტიკურად გაყოფილ საზოგადოებაში კონკრეტული იდეით, კონკრეტული მიმართულებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დიახაც ეკლესია ჩვენ შეგვინარჩუნა კულტურული იდენტობა, მოგვიტანა აქამდე და ჩვენ თითოეულ ჩვენთანგან ის ვალი არის, ჩვენ ამ შემთხვევაში მას გადაუხადოთ ხარკი იმითი, რომ ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ აი ეს ბალასტი მოშორდეს ეკლესიას. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო. სად შეიძლება, მე რამდენიც ვიცი, აგზელებთ ეს უკვე თავ კვლევას იმისა თუ რა ხდება ამ სივრცეში და სად შეიძლება წაიკითხოს კითხულმა თქვენ ტექსტები და წერილები. მადლობას უხდი ქალბატონ ელისო კილაძეს ქრონიკა პლუსის გვერდებს, ის უანგაროდ და ასე მითმობს, იმიტომ რომ სხვა მედია საშუალებებს, ვთქვათ, ბესტური მედია ამ თემას, ხო, ბესტური მედია რატომღაც ერიდება. მე ვხედავ, რომ ამ ბოლო დროს ტელევიზიების გარკვე კრიტიკული ტელევიზიებიც კი ერიდებიან ამაზე საუბარს, მაგრამ რაც უფრო მოვერიდებით ამაზე საუბარს, მით უფრო ცუდ შედეგებს მივიღებთ. არის მომენტები, როდესაც პოლიტიკური კონიუნქტურა გვერდზე უნდა გადავდოთ და მე ჩემს კოლეგებს მივმართავ და ასე ვეტყვი, რომ იცით რა, ჩვენ არ ვსაუბრობთ საეკლესიო დოგმატიკაზე, ჩვენ ვსაუბრობთ პრობლემებზე ეკლესიაში, ჩვენ ვართ პოლიტიკაზე და აქედან გამომდინარე თქვენი ვალდებულებაც არის ამ თემებზე ისაუბროთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ამით სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე, რომელიც მიმყავდა მე, გოგი გვახარია. სტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. მადლობა ბატონ გოჩას, ნახვამდის.